Nino Zambachidze გვერდება საქმეთელი სექტორში როგორც დავანონსე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე სტუმარი დღეს იქნება ბეკა კონეშვილი საქართველოს მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი მაგრამ ვიდრე ბეკასთან გადავინაცვლებდეთ ნინო ტრადიცია არ უნდა დავარღოთ ბეკას არ ყოფრის მიუხედავად თან საპატიო მიზეზების გამო და მოდი გავაახლოთ ინფორმაცია ერთობასთან დაკავშირებით იმ კომპანიებს და იმ სიახლეებზე რომელიც ამ ერთი კვირის განმავლობაში გვაქვს ანა მოგესალმები რამდენი ხანია ეს არ მინახი ხარ მოესალმები ჩვენ მაყურებელს და ტრადიციულად ჯანმრთელობას უსურვებ იმიტომ რომ ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ერთიანობა პრინციპში ისევ აგრძელებს თავის გაერთიანებას და დონორები გვერდთებიან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მაგალითად ფონდი პროდრემოსი შემოგვიერთა და მათი მხარდაჭერით გავაგრძელებთ იმ შეჭირვებული და გაჭირვებული ადამიანების მოწყვეტილი ჯგუფების დახმარებას, რომლებიც რეგისტრირებულები არიან. დღეს დაახლოებით 5500 ოჯახია რეგისტრირებული, აქედან 3360 გაუწიეთ დახმარება, თუმცა მცირდება თანხები, მოთხოვნა იზრდება და შესაბამისად ჩვენს გვინდა რომ უფრო მეტი ბიზნესი გააქტიურდეს და ის ადამიანები, ვინც უკვე დარეგისტრირებულია და ალბათ ფიქრობთ, რომ რეგისტრაციას რაღაცა პერიოდი შევაჩერებთ, იმიტომ რომ რიგი ძალიან დიდი არის და როდესაც დაფინანსება მცირდება, შესაბამისად შეუძლებელია ყველას გაწვდეთ, თუმცა მათთვის უკვე რაღაცნაირად თანხები გვაქვს კონსოლიდირებული და ფიქრობთ, რომ ერთად შევძლებთ ბევრი კარგი რამის გაკეთებას, ასევე შემოგვიერთა აჭარა ჯგუფი, რომელიც ვოლტთან და გლოვოსთან ერთად თითო-თითო ლარს გვირიცხავს ყველა შეკვეთაზე ასევე რესპუბლიკა შემოგვიერთა ნელ-ნელა ემატება კულინარიუმი შემოგვიერთა და ნელ-ნელა ემატება ადამიანების სოციალური პასუხისმგებლობა და ფიქრობთ რომ ერთად გავართმევთ ამ კუთხეს რომ ბევრი სიახლე გვექნება ავემატებთ. ნე სანამ ბეკას დავუთმობ ეთერს და მისგანაც მოვითმევთ ამატებით თუ გვაქვს შეფასებები და თქვენგან იმ სიახლეებზე რომელიც პირველი მისთან გველოდება შენი შეფასებაც მინდა რომ მოვისმინო იმ პროექტთან დაკავშირებით რომელიც მთავრობის წევრებმა გუშინ გაგვაცნეს სოფლის მეურნეობის ნაწილში COVID-19-თან ბრძოლის პროგრამების ფარგლებში. ანა, თქვენ იცით, რომ მე პრინციპში ყოველთვის კრიტიკით ვარ დაკავებული ხელისუფლების მიმართ და ძალიან იშვიათად, როდესაც რაიმე საქებარ სიტყვას ვამბობ, მაგრამ ეს შემთხვევა, როდესაც სრულად იქნა ფერმერების მოთხოვნა გათვალისწინებული. თქვენ იცით, რომ როდესაც დაიწყო COVID-19 და შესაბამისად დაიწყო რეგიონების ჩაკეტვა, ფერმერთა ასოციაციამ გააკეთა კვლევა, რა გავლენა აქვს COVID-19 სოფლის მეურნეობაზე. გამოკითხული იქნა 200 ფერმერი. და რა თქმა უნდა, ზარები, რომელიც შემოდიოდა ცხელ ხაში, ისიც გაანალიზებული იყო და დაიდო რეკომენდაციები, რა უნდა ფერმერების ჩართულობით მათი მოთხოვნების შესაბამისად, დაიდო მოკლევადიანი, შუალედური და გრძელვადიანი რეკომენდაციები, რომელიც ჩვენ გადავაგზავნეთ, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან მქონდა მჭიდრო თანამშრომლობა და პრაქტიკულად ყველაფერი ის, რაც ჰქონდათ ფერმერებს მოთხოვნილი, არის სრულად დაკმაყოფილებული. მე ხა ზოგადად მივეკუთვნები იმ კატეგორიის ჯგუფს ადამიანების, რომლებიც სუბსიდიის ძალიან წინააღმდეგია და თვლიან, რომ ეს ეკონომიკისთვის არ არის კარგი მამოძრავებელი ძალა და მათ შორის კიდე თუ ვაუჩერის თემაზე დაუბრუნდებოდით, აღარ მეგონა, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ერთ-ერთი გამოსავალი, იმიტომ რომ ფინანსურ კაპიტალზე ხელმისაწვდომობა მცირე ფერმერულ მეურნეობებს აღარ გააჩნდა და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ აი ეს იყო წინ გადადგმული მოკლევადიანი ანტიკრიზისული გეგმა. რომელიც თავცად გვექნება მომავალში საუბარი, ეხა მინდა შენ და ბექას გთხოვთ იმ სიახლეების გასნობა, რომელიც 1 ივნისიდან იგეგმება და მიესალმებ ბექა გონაშვილს, რომელიც საქმეთელას ეთერს უერთდება და გითმობთ ეთერს. ბექა, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ისა და მაყურებელს. რას ვაპირებთ და მე და ბექა უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. მოკლედ ძალიან ვთქვათ პოზიტიურად შევხედეთ COVID-19-ის გამოწვევებს და განსაკუთრებით დიდი მოთხოვნა წამოვიდა ონლაინ ვთქვათ შეხვედრებზე. და პრაქტიკულად ყოველი დღე დაკავებული იყო იმით, რომ ბექა ცალკე აკეთებდა ვებინარებს, ან ჩვენ ასოციაციაში ცალკე ვაკეთებდით, მე კიდე ცალკე და ძალიან ბევრი ადამიანმა გადაწყვიტა სოფლის მეურნეობაში წასვლა. და სუ პირველი კითხვა იყო ყოველთვის ესეთი, რომ აი სად შეიძლება ვეტერინარი ვნახოთ, სად შეიძლება აგრონომი ვნახოთ, ან სად შეიძლება პრაქტიკოსი ფერმერი ვნახოთ, რომ მათ გვირჩიოს. და როდესაც უფრო ეს გაფართოვდა ეს მსმენელთა და აუდიტორიათა ჯგუფი, მე და ბექას მოგვივიდა ესეთი იდეა, რომ პირველი ივნისიდან დავიწყოთ ონლაინ, ასე ვთქვათ, გადაცემა დავარქვათ, ან ვებინარი დავარქვათ, რომელსაც დავარქვით აგროპრესი. რაც ნიშნავს იმას, რომ მე და ბექა ვიქნებით წამყვანები, გვეყოლება სხვადასხვა
Fermerit, armatebulit, aromatebelit, mai choris da interesebuli mkharebits, igive finansuri institutebi, igive tvkat sadazgveo organizatsiebi da ase shemdeg imistvis ro gavigot ra ari realuri problema, ra ari danakharji titeul hektarze. Rogor apirobt inoro es qualaferi ai Beckham gvitkhras, Beka za ar gvaqs bevri dro, da akhloebit ert tsutshi tu shegulia chavatiot gegmebze saobari rogor ikneba es martuli. Gegmebis dan gamomdinare getvit ro ratkma unda es jer idea rotsom tsipteboda ხა ბევრი ვიფიქრე მე პირადად და მე ვფიქრობ რომ განაცემა უნდა იყოს რაც შეიძლება ყველაზე რეალური და განაცემაში რაც შეიძლება მეტად უნდა ვისაუბროთ კონკრეტულ кейსებზე კონკრეტულ შემთხვევებზე და კონკრეტულ პრობლემებზე და მათ კონკრეტულ გადაწყვეტებს ზერზე და ამაზე ჩვენ ყველაზე კარგად უნდა ისაუბროს იმ ადამიანებმა ვინც ამ დარგში მოღვაწეობენ ავად თუ კარგად ანუ ის ადამიანის ვინც იტყვის რომ რა кай თემა და წავედი სოფელში და რაღაცა გავაკეთო და იმას რა პრობლემები შეხვდა და რატო დაბრუნდა უკან ან პირიქით რა გზები გადალახა რა გზებით გადალახა და როგორ გააგრძელა ეს საქმიანობა მაგრამ ამ ყველაფერში ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არის რომ რაც ამ გასულმა ვებინარებმა მე პირადად დამანახა ისე რომ ხალხს ინფორმაცია რეალური ჭირდება დაუმალავი ინფორმაცია ჭირდება და პირდაპირ ინფორმაცია ჭირდება იმისთვის რომ გაანალიზონ ვთქვათ რა უნდა გააკეთონ იმიტომ რომ ჩვენთან მოგეხსენებათ სპეციალისტების ძალიან დიდი ნაკლებობა და ძალიან დიდი რაოდენობა არის ეგრეთ წოდებული აგრო შარლატანების რომელიც რაღაცას პოპს რაღაცას ანგარიშობს რაღაცას ქადაგებს და მას რეალობასთან არანაირი კავშირი არ აქვს ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს ძალიან საჭირო იქნება და ნახოთ რა გამოვა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ საინტერესო იქნება ყველასთვის, ყველა მხარისთვის, მათ შორის მონაწილეებისთვის და მათ შორის მსმენელებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ამპლუას საერთოდ გართმევთ თავს და მონაწილეებიც იქნებიან აქტიურები და ბევრ საინტერესო სიახლეს გაიგებენ ის ადამიანები, ვინც ამდრომდე ფერმერის სტატუსით არის. ჟურნალისტებს უნდა ვიზუმოთ, ჩემი აზრით და ჟურნალისტებს უნდა იყვნენ, ასე ვთქვათ, მონაწილეები. დიდი სიამოვნებით ჩავერთვებით ამ პროცესს. ვინ როგორ აღიქვებს და ვინ როგორ იცის აგრონომიას. ჩავერთვებით ბექა ამ პროცესში გამოწვევა მიღებული არის. წარმატებას გისურვებთ. პირველი ნიშნე კიდევ უფრო აქტიურად დაუბრუნდებით ამ თემას. მადლობა ნინოს სტუმრობისათვის და ბექას საინტერესო ამბების გაზიარებისათვის.